შიდაეზოების კეთილმოწყობა ხდება ყაზბეგის ქუჩაზეც. ასფალტის საფარი მონაკვეთზე სრულად რამდენიმე დღეში დაიგება. პარალელურად გზის კეთილმოწყობის პროცესი ქალაქის კიდევ რამდენიმე ქუჩაზე ხორციელდება. სამუშაოების შემსრულებელი ფირმის წარმომადგენლის განმარტებით პირველ ეტაპზე კაპიტალურად ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მყოფი ქუჩები კეთდება. საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება 2015 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტით ხორციელდება. ამ მიმართულებით თანხები ცენტრალური ბიუჯეტიდანაც იხარჯება. საგზაო სამუშაოები მიმდინარეობს ყაზბეგის 19, 17 და 15 ნომერ ბინებში, კერძოდ მიმდინარეობს ასფალტის დაგება. ამ ეტაპისთვის ყაზბეგისა და თბილისის ქუჩებზე დაგებული გვაქვს 400 კვადრატი ტროტუარი. ამჟამად მიმდინარეობს ასფალტის საფარის დაგება ყაზბეგის 15 ნომერ ბინასთან. და როდის დასრულდება სამუშაოების დასრულებას ვარაუდობთ 2-3 თვეში. კარგია რომ ვაკეთებთ, კი, მოგწონს. რა მდგომარეობა იყო მანამდე ეზოებში? ტალახი ზოგ ადგილებში, ზოგან არ იყო, ზოგან იყო. ჩემს დროში არ იყო ტალახი, მაგალითად ბეტონია დაგებული ძველი კომუნისტების. ეს კარგია რომ კეთდება.